მიმები! ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi. ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. Why, yep, it's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. დიახ, ვაგრძელებთ მიმებს, რატომაც არა, იმიტომ რომ დაგროვდა ბევრი და პლუს რამდენი ხანი არ გადაგვიღია? სამი კვირა. დიახ, ასე რომ დროა. მადლობა ყველას, ვინც დაპოსტა და ახლა შავაფასოთ. კაცრი ვიყო დღეს? კაცრად ყოფნის თავი არა მაქვს, ცუდი ამინდია. ჩვეულებრივად შევაფასოთ მოკლედ. პირველი მიმი ან ვიდეო არის Life as an Editor, რომელიც უკვე ვნახე და საკმაოდ რეალურია. ეს ის დრო იყო, როცა პირველად მოვედი YouTube-ზე და გავიღვიძებდი ვიდეოს წერდი, ვამონტაჟებდი, ვიძინებდი, გავიღვიძებდი ვიდეოს წერდი, ვამონტაჟებდი, ვიძინებდი. ეგრე გაგრძელდა მაქსიმუმ ერთი თვე. მეტი ვერ გავქაჩე. POV მე და ჩემი ძმაკაცი ვფიქრობთ თუ როგორ გავმდიდრდეთ. ეგ ძალიან კარგია. თუ ფიქრობ იმაზე, როგორ გამდიდრდე, პირველი ნაბიჯი უკვე გადადგმული გაქვთ. მე უნდა შეეცადოთ. ისე ვიძახი თითქოს მდიდარი ვარ. მაგრამ ვცდილობ, ვიყო. ჯერ არ გამამდის. მაგრამ ვცდილობ. დედა ბოლო კურსი დედიკოს 4 და 5 წლის მე. როგორ არ მევასებოდა მწვანე გაროხი. ანუ მე საერთოდ ყველაფერს ვჭამ, პრეტენზიული არ ვარ, მაგრამ ერთადერთი რაც მეზიზღება ყველაზე მეტად, ვიცი რომ ბევრი არ დამეთანხმებით, არის მაწვნის სუპი. ვერ ვიტან. რა ვქნა? ვიცი რომ ბევრს გიყვართ, მაგრამ არ შემილია მაწვნის სუპი. სასურველი ფასდაკლებები. ხუთშაბათს და პარასკევს სესხის გაცემის საკომისიო 0%. აქეთ რა ხდება? რა უნდა გავაკეთოთ თუ მანქანით წყალში გადავარდი? აუცილებელი კოდი. რა თქმა უნდა, სეავაის და ფრენის კოდი იყო come fly with me თუ რაღაცა, come fly with me-ს რო ეძახდით <laughs> პატარაობაში. დიდი არაქალი. <laughs> დიდი არაქალი nice. შეიძლება უბრალოდ არაკალი წერია, ხო? და ქ გადააკეთეს. Photoshop-ია სავარაუდოდ. აი ეს კი არ არის Photoshop-ი, დიახ. თუ არაქალი არსებობს მართლა, დიდი არაქალი. ხინკლის სუნი გეცა. ავი გამანებეთ ისედაც გავსუქდი. ბოლოს რა ვიწინე 84 კილო ვიყავი და ეხა არ მინდა ავიწონო. ვცდილობდი, თავს ვაძალებდი რომ ნაკლები მეჭამა, მაგრამ არ გამომდის. გემრიელობებს მიკეთებს ჩემი მეუღლე, რა ვქნა. და დიახ, ჩემი ცოლის ბრალია რომ გავსუქდი. და ვიცი რომ ტაფა მოხვდება ამ ვიდეოს მერე, მაგრამ ღირს თქვენ გამო. <laughs> და yes, knock-off ბრენდები დაიწყო. <laughs> აიკე სპორტ. <laughs> მაგარია სწორებს აიკე. აბა შოთოშ. გახმოვანებებს დაადებენ უეჭველი ამ ვიდეოს. დრო ხომ იყო? ამ ორას მანიც ხო ხედავ? შენი რო გახდეს? კარგი რა. ამას ვერ წარმოვიდგენდი ნამდვილად. კარგი იყო, მოუხდა, მაგრამ აღარ გავაგრძელებ. No. ასწორებს. მაგარი კაცია. ფი ფი სლენდერ. რაღაცა ძალიან ცუდია, იმენა საშინელება არის. აუ, რა ცუდი ფოტოა, სასტავ რატო ქენით ეს? რას ხედავენ მშობლები და რას ხედავთ ჩვენ? ბაზარი არა. მე როდესაც საპირფარეშოში შესვლისას ტელეფონი დამავიწყდა და ცხოვრებაზე დავფიქრდი. მე ფილებს ვაკვირდები ხოლმე, კაფელის ფილები ხო არის და შეგით რაღაც ლამაზი რაღაცები თუ აქვს ხედავ სახეებს, ფიგურებს და ასე შემდეგ. პატარა გოგოები სათამაშოო და ბიჭებს რა უნდოდათო? რა თქმა უნდა Opel Astra GSI. ხო არ გამოვიწერო ეს Opel Astra-ს მოდელ კარი, მოიცადე. 114 დოლარი? მე ღადავებით? მაგრამ კაი ტიპი კია. როცა ტაქსის მძღოლი გიყვება რამდენ ავარიაში მოყვა. <laughs> ნამდვილად არ უნდა მოყვეს ეგ ტაქსის მძღოლმა. როცა მშობელს უთხარი BMW მიყიდეო. Jaki zajebisty wentylator, ciekawe jak chodzi. ეს პოლონური voice-over-ების სასწაულია, ეს ბობერი რო არის, მაგის რემიქსი გავაძრე იმაში. TikTok-ზე მაინც დასევებული მაქვს და განახებთ. მაგარი ვიღადავე. იმედია copyright არ დამედება. ალბათ ჩემი ქმარი სხვა ქალებზე ფიქრობს. ნეტა სლენდერა როდის ავა 150 კაცზე? სასტავ 150 კაცზე ავდივართ. რა დროსია, მაგრამ 118 000-ზე ვართ უკვე. 1 2 3 4 5. გააჩერე ეგ რაღაც. აბა ხელები მაღლა. What the მაინც ეს რა არის? ხა voice-over-ი ადევს თუ ქართულის გაკეთებულია? მგონი voice-over-ი ადევს, ხო? არ ვიცი რას უყურე, მაგრამ მომეწონა? ეგეც არ ვიცი. როცა ღმერთს თხოვი ოჯახისთვის ფინანსური პრობლემები მოგეშორებინა. აა, dark humor. კარგები ხართ. Nice. რომელ საზამთრო ვიყიდოთ? მე არ ვერკვევი. მოიცა ძმა, მე ავიღებ, ვერ კვევი ამ საქმეში. ეს არ არის. ესეც არ არის. ეს ვაფშე არ არის. აღარ შემიძლია. დავიღალე. Всё, მორჩა. წავედი მე YouTube-იდან. აღარ მინდა. მადლობა დიდი. Всё. ნახვამდის. რას ხედავენ მასწავლებლები და რას ხედავთ ჩვენ? ასიან ძმო. ასე იყო. გადი აქედან. რატომ მანდამაინც როცა ჩაწერას ვიწყებ, გადი აქედან. ხელში შევიკალე. ბუზი ხელში შევიკალე. სოღო. ტარარარარა. ბუზმენა. კარგები ხართ. ოჰოჰოჰო! ცოტა მაღალი რო ყოფილიყავი, სავარაუდოდ ეგეთ ტანზეც ვიქნებოდი სასტავ. Nice Photoshop-ი. ისე გადამიღე რომ შერიგება მოუნდეს. ორიგინალურები ხართ ძალიან. ვაკანსია გვესაჭიროება მოლარე კონსულტანტი და ქართულის მცოდნე. პიოვი მე როცა ბექა მიმების ვიდეო დადო. ბუბლიკები და ჩაი, ხო? თუ კომპოტი. რაც არის. ერთი შაურმა მინდა მეტი წიწაკით. როგორ უძლებს თქვენი, აი კუჭი როგორ გიძლებთ უბრალოდ დამატებით კიდე წიწაკას რო ურახუნებთ. არ გეცოდებათ თავები? ან იმ საღამოს თქვენი თავები ან მეორე დღეს? უფს. კარგია. აა, ყოველთვის მეცინება ამ ნაკო ბრენდებზე. Skittles. თან original. კაი, nice. დიახ, ეს არის განსხვავება ბიჭებსა და გოგოებს შორის. ეს არის ეპიკური ფოტო, ძმაო, საღოლ, მაგრები ხართ. კიდევ ერთი ადადოსი სასტავ. აუ, ადადოსი რომ ვიყიდოთ? უნდა ჭელი. ხო, გავიგე რომ ოდადოსი აწერია, ხო, კარგით. ინგლისურად წავიკითხე რა, ხო, 10 კითხება. Black Friday კროკოშოპ-ზე. მიიღე 60%-ამდე ფასდაკლება ყველა კატეგორიაზე. წერია, ხო, კარგით. ინგლისურად წავიკითხე რა, ხო, 10 კითხება. ა გავკრიჭე კიდევ, აღარ მეთქი რა მჭირს. დადაის. კიდე დიდი ხანი იცი ამაზე ვაპატიეთ. ჰუ. ვახ, უკაცრავად მიკროფონი მაპატიე, ოკეი. როცა მანქანას რეცხავ და შენს დასაბანი ხარ. ისე ეგ რაღაცა ხსნა არის, კანისთვის ცუდი არ არის? რა შემიძლია ორ ცხრომილად დაფასოვებული კაკოთი. კაკოთი არა. კაკოთი არა ალექსათი კიდე. ნაის, კარგები ხართ. როცა მექანიკაზე პირველად დაჯექი. კარგი. აა, აღარ შემიძლია. თან ზედ რო დაიფურცხა. კი არ შევამჩნიე. ოხ, კარგად მაცინეთ ამ ეპიზოდში, იმენა თქვენ გაიხარეთ. ჩემი, ეს ტოპია. ეს ტოპია. North Face-ის მაგივრად The Huge Mountain. ბრავო ამერიკა. აა, ცრემლები მომდის. ჰუ. აა, ბიჭო, მოვკვდები ეხლა. კნაი. აი მე არ მეგონა თუ ესეთი სასაცილო ვიდეო გამოვიდოდა. კნაი. ჯონს დაფნი. უ შველეთ ვინც ხამ. ვა, ყელი მეტკინება ამ ვიდეოს მერე უეჭველი. კნაი. ჩინელები მაგრამ ევასებიან всё. ოხ ბიჭო. აუ, ეს თქვენ გაქვთ ვინმე ეს რა არის, რა წერია? ეს ვინმეს გაქვთ? დაინდს.. კაინი არსებობს, ბიჭო. აუ, ამდენი არ ვიცინია კაი ხანი. დაიდეს. აღარ შემხვდეს რამე თორე. უფ. აბა ესე კიდე ერთი იყო მგონი. აბიდოს. აბიდოს. ვაიმე ვახ, პრესი მექნება ამის მერე. უ, პაპატნიეთ. უ Avengers-ი. ავატარი ბეთმენი და სპაიდერმენი. საღოლ. ნაპოლეონი და ნაპოლეოფი. Very creative. ოპა, მაგრეგორა. მერე? აა. ცუდები ხართ იმენა. ვაიმე რა ცუდია. ვაიმე ვახ ლევის. ძალიან ცუდად გაგიჩალიჩეს ძმა. ლაშა, ლაშა, წაგება რა არის? 100-ზე არ ვარ პირველად მესმის. ჯიგარი ხარ. ო, არა, კაი ილუსტრატორის ისაა თო ავატარი საღოლ, მაგარი მადლობა. გასწორა. 100-ზე ვერ მოვედი ჯერ კიდევ სიცილისგან. დოლჩე და ბანანა. რომელიღაცა მინიონმა გახსნა ეს. გამოდით რომელი იყავით. აი, ადადისი. კიდე მაიკი, კიდე კაი რა. კატკოტი. ება ბრექ, ება კატკოტ. კარგია. რატო არ მყიდველობდა დედა ჩემი კატკოტს? ო, საღოლ. ადადასი. კაი ადადასიც. ეს ადიდასები ალბათ მომბეზდა, მაგიტო აღარ მეცინება, მაგრამ შეიძლება ისეთი რაღაცა გაიჩნდეს, რომ იმას გამეცინოს. კიდე სასტავ. ნიკ ნიკ აი რე. უფ ნიკ ვინმეს გაქვთ ეს ნუ გამაგიჟეთ. დილროლის საღეჭი რეზო ეს ნახე. ეს რაღა არის ბიჭო? რა აოდიანი? აოდიანი. ნაისები. კარგი. უპმა. ბიჭო, ჩემი სიკვდილი გინდათ. უპმა. ეს ფოტოშოპი უნდა იყოს, ო შანსი არა. ო. ჯორდანები ვითომ. ამაზონის ლოგოთი. უ ბიჭო. ადას და სიქჩი. მართლა ბიჭო, რამდენნაირი არსებობს. დეტოს. მშვენიერი. ჰაიკი. ვა, ყელი ბიჭო. ტუნა. არ მოიტყო ეს მაინც ძალიან თევზი ახატია. აუ, რამდენი დაპოსტეთ ბიჭო, ეგ უნდა მომკლათ. Snack box coffee. თუ რა არის Sunbucks coffee? Legs. Snipers. What? Oh, ბიჭო. Police station. Nintendo. რა police station? თან Nintendo. კუმა. დათვი ახატია. კომა. ეს ვიღაცის შექმნილი იქნება პროსტა დაახატა. ფუმა. სპრუნტი. Nice. ადადასი უკვე განთქმულია, ადიდასის დონეზეა. Roll sex. ოღ, ჩემი ორიგინალია ძმა. აუ მე გადავებით ეს რეებს აკეთებთ ბიჭო. რა არის ეს? რატო არის ეს? დაწვით ცეცხლში. ეს რომ ვინმეს გაწვია თუ ეჭველი? ნიაე. აი მე და ამ მშვენიერ ნოტაზე მივახლოვდით ვიდეოს დასასრულს მე ამდენი კაი ხანია არ მიცინია, თქვენ გაიხარეთ. საღოლ სასტავ ვინც დაპოსტეთ, მიყვარხართ იმენა. ოხ, სავარაუდოდ კიდე რო დაპოსტეთ, კიდე გამეცინება, არ ვიცი. შემოგთავაზეთ სახალისო მიმები და აღმოჩნდება ჩვენთან ვიდეოში. დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და peace!